მოგესალმებით, მე ვარ ნიკა ბოკელავაძე და დღეს მე გავცემ თქვენ კითხვის პასუხებს. მაგრამ სამ პასუხებით დავიწყებ. რამოდენიმე ძალიან ცუდი კომენტარი ვნახე და მინდა ჰეითერებო გითხრათ, სადაც გიპოვით დედა უეჭველი. თქვენ იმედი ამებს არ ამოჭრიან და ტვებით მაინც გავუშვებენ. აი, დავიწყოთ კითხვებით. პირველი ამნი გვიწევს. საიდან აქვს ასეთი ძალა. მოგესწრებათ სამ ჩხუბზე გადმოვიდოდი, ვიყავი მკრავჭიდერი და რაგბისტი და ზედადაც შტანგაზე და ძალისმიერ ვარჯიშებზე ვიყავი მთელი ჩემი ცხოვრება. შემდეგ გითხრა იარაღს მასრულინებ. სამწუხაროდ ყველა იარაღი ჩავამართვეს. სახშოს შემომივარდნენ. რატომ ხარ ასეთი გიჟი, რა თქმა უნდა, ხუმრობ. მთლად გიჟიც არა, უფრო რაღაც ისეთი რა, გახსნილი ვარ რაღაც. რომელი საგანი გიყვარდა ყველაზე მეტად? ნიკა ბოზარაძე, ჩემი კლასელი იყო და ჩემი ძმაკაცია. ნიკუш, სპორტი არ ვარ რა. მათე ხვიჩია გვეკითხება, რატო ყავს ლექსუსები და არა რამე მაგარი მანქანა, მაგალითად პრადო, BMW, Mercedes. ჩემთვის მაინც ლექსუსია დონე რა. Mercedes-ებიც ყავდა, BMW-ებიც ყველაფერი, მაგრამ რო გაიზრდები და კაცები მიხვდები, რომ ლექსუსი მაინც უფრო დონეა, ბოსივით რა. პროფესიონალად რომ მოემზადო, რაგიშის ხერხს ცოტა კიებს მოუკრო და ვარჯიშს მომატო, მეტისმეტად დამაგრეველი იქნები, წარმატებები ნიკა. კიებს თუ შევეშვი და არ მოუწია, არ დავრე და ქალი არ ჩხუბის დედას. მე რო ეს ყველაფერი მოვიკრო და მარტო ვარჯიშზე გადავიდე, გამაშკე რა ოლიმპიადაზე გავა რო იცოდეთ. რომელი გუნდს გულშემატკივრებ და რატომ? ფეხბურთელის ფოტოოდებს, ასე იგი ფეხბურთზეა. იასნია საქართველოს, მაგრამ ესე ვაფშე საქართველოს რო გამოვირთოთ ადგან ქართველობა და მარტო სხვა გუნდებში ავარჩიოთ ბარსა მაინც რა. გურო გვეკითხება, მელიქენთან ჩხუბზე რა სიტყვი ჩხუბეთ საინტერესო იქნება. ჯერქენ დავიწყოთ რომ მელიქენს ძალიან პატივს ვცემ და ძალიან კაი ურთიერთობა გვაქვს და ჩვენ ჩხუბი არ შედგებოდა სულ ჩემ წონაში იყოს და ახლა მელიქენი არის პირველად დაბარწონაში. ხო და არ ვიცი შენ თუ აკვირდები წონებს და იმებს არ შედგება ეგეთი რაღაც. ფაციას დავუდექი MMA-ში, კაცურად, უმაგრესი ჩხუბი იქნება. ჯერ სადაც გამომიწვია იქ მეჩხუბოს, თუ მაგარი ბიჭია. რომელი ჩხუბი გაგიჭირდა ყველაზე მეტად და რომელ მებრძოლთან. ყველაზე მეტად ჩხუბი გამიჭირდა პირველად ვიჩხუბე ოთარ აბარამიშვილთან, იმიტომ რომ მაშინ ბოქსზე ვაფშე ერთხელაც არ მისურვა, აი ვაფშე ქუჩაში ნაწილი ჩხუბით გამოვედი და თვითონ აი ჯებიც კი არ ვიცოდი რა იყო რა. ხო და პირველი ერთი წუთი მაგარი მირტყა, ასე არ ვიყავი უკვე, სად ვიყავი, მაგრამ მე უკვე ქუჩურად გავჭედი, მაინც გავთიშე მოვიე ჩხუბი. იმის მერე უკვე თუ ცოტა დავამუხამე, არცეთ ჩხუბი არ გამჭირვებია. მით უმეტეს აცი უკვე აღარც გამჭირდება არცეთ. შენი აზრით ვინ არის ყველაზე ტექნიკური გამაში? და შენი მიზანი რა არის ამ სპორტში მოღვაწეობის? ყველაზე ტექნიკური გამაში ეს ერთს ვერ გამოვყოფ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მაგარი ბიჭი ყავს დაბარწონებში. ჩემთვის მაინც ყველაზე მაგრები არიან იან ქრუშვილი, მელიქიანი, ლევან წიკრაული, აკა კაკრიაშვილი. ასე კიდე შემიძლია ბევრი ჩამოთვალო, მოდი ამის დაკმაყოფილდეთ და ჩემი მიზანი ამ სპორტში არის რომ მუშტეკლებში რომ ეს გამასახელი გავიტანო საზღვარგარეთ, ვიჩხუბო ჰაიპის ორგანიზაციაშიც, მაკრეგორის BKFC-შიც ვიჩხუბო და ყველა ორგანიზაციის კამარი და ჩამოვიტანო გამას რიგზე წარმოადგინო. და ვანახო რომ ეს გამას ბიჭები ერთ-ერთი საუკეთესო მებრძოლები ვართ მთლიანი დედამიწის გარშემო ამ მუშტეკლის სახეობაში. რომელსაც მოჩხუბავს ეჩხუბებოდ ერთად. სხვათა შორის მე და შევთავაზე გამას დაბარწონის მოჩხუბათა მეჩხუბა, რომელსაც ვიცი სამეც გავთიშავ, მაგრამ ყარები არ მინდა ვთქვა, რომ არ მინდა ეწყინოთ მე. ეს ვაიწყოთ მაგალითად არ არის პრობლემა მოვიდნენ, მაგრამ არ გაუტეხავ მაინც. ბოიკას საუბარი საერთოდ არ უყვარდა, ამას კიდე ჭიკჭიკი. შენ გაჭიკჭიკებ შენ მოგი. რა წერია მას დაენცრავს. ამას გადავიგდებ ჩემთან და გაჭიკჭიკებ შენ. რატო осმენ რუსულებს ძმობას გავიწებ? ქართული ვაჟკაცი ხარ და არ გიტრება რუსულის რომანტიზება. ანუ შებაც დაპირისპირებულები ვართ, ოკუპირებულია ჩვენი ის და მეც მაგრამ იზღება, ეს პუტინი, ეს ჯარი და ეს თორე. რუსული სიმღერა აი რაშუაშია ვერ გავიგე რა. ეგ ერთი ის გამივარდა რა, რაღაცა ვიდეო და მაქს უფრაზე არაერთი ქართული სიმღერასაც მოусმინე, არაერთი ქართული ლექსი თქვით კიდევაც ბეჭემა, ასევე მეც ქართულებიც ვიმღერეთ და მოდი რუსულებიც გვევასება რა, სიმღერები და ეხლა მაგაში პრობლემა არ არის, ვერ ხვდები. მე თვითონ რა ვაი და ჯვარი წერია საქართველოს ომი დაიწყოს პირველი მე თვითონ წავარ, რუსეთს დედას მოუტყნო, ეგრე თუ გაინტერესებთ, მაგრამ აი ეს რუსულ სიმღერაზე რატო ჭედავთ ვერ არ მესმის. ერთის რომელიმე კომენტარიდან დამინახია რუსულ სიმღერას უსმენს დედას გეუბნები იმენაში. რატომ შეიცვალა ნიკნეები და დაერქვი ბოიკა. ნუ თავიდან იცით რომ crazy-ით გამოვედი, ჩემი რაღაც იმითი.
მაგრამ ასობით კაცი მწედო ამ ბოიკაო ქართული ბოიკა ხარო იქნება ბოიკად გახვიდეო და მეც ბავშვობიდან ბოიკას ფილმს უყურებდი ბოიკას უსმენდი რაღაცა და მოგავი მქონდა და ბოლოს გადავწყვიტე მე ვიქნები ქართული ბოიკა მეთქი და იმდეს უნდა მივახციო სამ ბოიკას მეხუთე სეზონი გამოვალო იქ მეც გადამიღო უეჭველი ვითო ბოიკას ქართული ვერსია ვარ და მაგ ქართული ძმა რაღაც ეგეთი უეჭველი მინა ნუ კაი კომენტარები დამთავრდა ცუდების ავტორებს სადაც გიპოვით დედას გემშვიდობებად თქვენი საყვარელი ბოიკა